პირველი მაისიდან რუსეთში იმპორტირებული ალკოჰოლური სასმლის ზოგიერთ სახეობაზე, მათ შორის ღვინოზე, აქციზი სამჯერ გაიზარდა. შედეგად, საქსეთის მონაცემების მიხედვით, მაისში შემცირდა რუსეთიდან ღვინის ექსპორტით მიღებული შემოსავლებიც. თუმცა, ღვინის ეროვნული სააგენტოს ყოფილი უფროსი და ღვინის დარგის მართვის მაგისტრი გიორგი სამანიშვილი მიიჩნევს, რომ რუსეთის მხრიდან ღვინის იმპორტზე აქციზის ფასის გაზრდა იმ კომპანიებისთვის, რომლებიც რუსეთის ბაზარზე მუშაობენ, დიდი ცვლილება არ აღმოჩნდება, მათ შორის არც ფინანსური ურთიერთობების კუთხით. Სწორედ აქციზის ზრდის მოლოდინებმა განაპირობა ისიც, რომ მარტი-აპრილის თვეში რუსეთში ღვინის გადაზიდვები გაიზარდა. შემდგომში კი ცვლილებებმა გადაზიდვების დრო დააკოლექტირა და შესაბამისად მაისის თვეში შემცირებული რაოდენობაც გავიდა ექსპორტზე. თუმცა გიორგი სამანიშვილი აქციზის სამჯერ ზრდის სამომავლო პერსპექტივებსაც განიხილავს. შორტ პერსპექტივაში თუ შევხედავთ, ალბათ მოდი ესე ვთქვა, ჭყალებში ძალიან კარგია ჩვენი მეღვინეობის დარგისთვის აქციზის ზრდა რუსეთის ბაზარზე, რაც ლოგიკურად გამოიწვევს ღვინის ფასის ზრდას და ღვინის ფასის ზრდა იწვევს მოთხოვნას უფრო ხარისხიან ღვინოზე. ანუ შორტ პერსპექტივაში მაინც ვფიქრობ, რომ ეს კარგი იქნება ჩვენი ღვინის ხარისხისთვის. წამგებიანი იქნება იაფასიან სეგმენტში მუშაობა ღვინით, სადაც კონკურენციას გიწევს ისეთი იაფიანი პროდუქტები, როგორც არის ლუდი ან სხვა სასმელები, რომლებიც რუსეთში პოპულარულია, მაგალითად ვოდკა. ქართულ ღვინოს თუ აქციზის ზრდა 300% შეეხო, ევროპის ქვეყნებში გაცილებით მეტად, დაახლოებით ორჯერ, სამჯერ მეტად. შესაბამისად, მათი წარმოებული ღვინო თაროებზე საგრძნობად გაძვირდა. ამ ევროპული ღვინოების ადგილს კი უფრო ხელმისაწვდომი ღვინოები, მათ შორის ქართული იკავებს. გვეუბნება ასკანელის აღმასრულებელი დირექტორი ირაკლი უგლავა. მისი მოსაზრებით, ეს რეალობა არათუ შეამცირებს რუსეთში ქართული ღვინის ექსპორტს, არამედ გაზრდის კიდევაც, რადგან მოთხოვნა უფრო დიდ რაოდენობებზე იქნება. თუ არ გავიზრდებით, ყოველ შემთხვევაში შემცირებით ქართული ღვინის ექსპორტი რუსეთში, მოცულობაში არ შემცირდება. პირიქით, საშუალება შეიძლება გაიზარდოს უნიშნელოდ, მაგრამ ნუ შევინარჩუნებთ. ყოველ შემთხვევაში ჩვენი მოლოდინი ის არის, რომ შევინარჩუნებთ ბაზარს და ამ გაზრდილი ფასის მიუხედავად გაყიდვები რუსეთის ბაზარზე, თუ რამე გაუთვალისწინებელი პოლიტიკური ან ფაქტორი არ იქნება, პრინციპში იქნება სტაბილური. რუსეთი კვლავ ქართული ღვინის მთავარ საექსპორტო ბაზრად რჩება. მაღალი ცნობადობიდან გამომდინარე, აქ პროდუქტის რეალიზება ბევრად მარტივი და მოსახერხებელია. ეს არის შემდგარი ბაზარი ქართული ღვინისთვის. ასე გვეუბნება თბილვინოს ხელმძღვანელი ზურაბ მარგველაშვილი. მისი მოსაზრებით, რუსეთში ღვინო უნდა გავყიდოთ, თუმცა ისე, რომ ეს ქვეყნისთვის მომგებიანი იყოს. უნდა იყოს რუსული მომხმარებლისთვისაც ეს ერთ-ერთი სასურველი და ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, სასურველი მისი მაღალი ფასის, მისი მაღალი ხარისხიდან გამომდინარე, ისე როგორც ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც ქართული ღვინო გაიყიდება ისე, რომ იქნება არ იქნება ეს საზიანო რეპუტაციულად, არ იქნება ეს საზიანო, ასე ვთქვათ, მომგებიანობის კუთხით. საერთო ჯამში ამჟამად ინდუსტრიის წარმომადგენლებში ასეთი მოლოდინია: იმპორტირებულ ღვინოზე აქციზის სამჯერ გაზრდა საქართველოდან ღვინის ექსპორტს არ შეამცირებს. თუმცა ამ ბაზარზე დამოკიდებულებისგან თავის დაღწევას ისინი დროის საკითხად მიიჩნევენ და ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც მსოფლიოს სხვა ბაზრები უფრო მეტად გაგვიცნობენ და ქართული კომპანიებიც იქ დიდი წილის წარდგებიან, ბაზრების დივერსიფიცირებაც უფრო მარტივი გახდება. შესაბამისად, რუსეთის ხელისუფლების მხრიდან მუდმივი არასტაბილური ცვლილებები ჩვენი ქვეყნისთვის ნაკლებად მტკივნეული გახდება.